და სხვა მნიშვნელოვანი ამბები, ალავერდის დაზიანებული ტაძარი, საცხოვრებელი სახლები და მოგლეჯილი ხეები. კახეთს ძლიერი სტიქია დაატყდა თავს. ადგილობრივების თქმით, ქარბორბალა რამდენიმე წუთის განმავლობაში გრძელდებოდა, რამაც დააზიანა ეკლესიის გუმბათი. ძლიერმა ქარმა დააზიანა მიმდებარე ტერიტორიის ინფრასტრუქტურაც, დაწყვეტილია ელექტროგადამცემი ბოძების კაბელები, რის გამოც სოფლის მოსახლეობას ელექტროენერგიის მიწოდება რამდენიმე საათით შეუწყდა. გაფრთხილება უამინდობაზე გაავრცელა გარემოს ეროვნულმა სააგენტომ. მისი ცნობით 26 ივნის აჭარის, გურიის, სამეგრელოს, ზემოსვანეთის, იმერეთის, რაჭა-ლეჩხუმის, ქვემოსვანეთისა და სამცხე-ჯავახეთის რეგიონებში მოსალოდნელია ძლიერი, ზოგან ძალიან ძლიერი წვიმა ელჭექით და შესაძლებელია სეტყვა. ზარალი საკმაოდ დიდია, ყველაზე მთავარი რაც არის ალავერდის საკათედრო ტაძარმა მიიღო პირველ რიგში ყველაზე დიდი დარტყმა სტიქიისგან და შესაბამისად ირგვლივ მთელი ინფრასტრუქტურა განადგურებულია. ესეთი ვენახზე შემიძლია ვთქვა, რომ დაახლოებით 10 ჰექტარამდე მთლიანად მოწყვეტილია ვაზი და ასევე დაზიანებულია ჩვენი ინფრასტრუქტურული შენობებიც. ქარბორბალა იყო, ტორნადო იყო, რა თქმა უნდა, და ახადა მთლიანად. აი ერთ წამში ახადა მთლიანად და მაღლა წაიღო ყველაფერი. კრამიტია, მთლიანად გუმბათი მოხსნა და სუ გააფრიალა ყველაფერი. აი 78 წელში ვარ მე, ესეთი რამე არ მაქვს. ხმაური იყო ისეთი, აი გრიელებდა ყველაფერი რა. მე არასოდეს არ შევსწრებ. მოძრაობის სოფელ ზოდის გადარჩენისთვის კიდევ ერთ აქტივისტს თავს დაესხნენ. კოტე აბდუშელიშვილი ყვება, რომ 3 ადამიანი თბილისში 51 სკოლასთან დაესხა თავს. თავდამსხმელები ნიღბებით იყვნენ და გაქცევა მოახერხეს, თუმცა აქტივისტმა შეძლო ავტომობილის ნომრებისთვის სურათის გადაღება, რაც გამოძიებისთვის მნიშვნელოვანი მტკიცებულება შეიძლება გახდეს. მოქალაქეები სოფელ ზოდში მანგანუმის მოპოვებითი სამუშაოების შეჩერებასა და გაცემული ლიცენზიის გაუქმებას მოითხოვენ. ამ მოთხოვნით აქტივისტებმა 30 ივნის აქციაც გამართეს. კოტე აბდუშელიშვილი ამას უკავშირებს თავდასხმას და ამბობს, რომ კომპანია ჯორჯიან მანგანეზის მხრიდან იკვეთება ჩინოვნიკების ინტერესები. მისი თქმით, ეს არის მიზეზი, რომ აქციის მონაწილეებს უმოწყალოდ უსწორდებიან. აქციიდან რამდენიმე დღის შემდეგ მოძრაობის კიდევ ერთ წევრს და აქტივისტს, ნიკო გაფრინდაშვილსაც დაესხნენ თავს. მას ფიზიკურად სადარბაზოსთან გაუსწორდნენ. უკნიდან თავში ჩამარტყეს, ძირს დავეცი, 3 ადამიანი მირტყავდა. სხვა მეტი ესეთი არაფერი არ მახსოვს. ეს ეხება იმას, რომ 30 ივნის ჩანიშნული არის საპროტესტო აქცია სოფელი ზოდის მოსახლეობის მხრიდან და ერთ-ერთი ორგანიზატორები ვართ, შეიძლება ითქვას, და ეს საპროტესტო აქცია არის გადამისამართებული ჯორჯიან მანგანესთან. ცალსახად ჩანს, რომ ეს არის რაღაცა ორკესტრირებული, შეთანხმებული მოქმედება და კიდევ ერთხელ ადასტურებენ ამ ცემით ჩვენი დაშინები, რომ დღეს ჯორჯიან მანგანეზი რეალურად იმართება ხელისუფლების მხრიდან და ამაზე თვალის დახუჭვა უკვე ნამდვილად აღარ შეიძლება. მორიგი თავდასხმა ნაციონალური მოძრაობის ოფისზე, პარტიის ოფისი ამჯერად ფოჩში დაარბიეს. აღმაშენებლის ქუჩაზე გვიან ღამით დაუდგენელმა პირებმა ფანჯრის მინა ჩაამსხვრიეს, რომელზეც მიხეილ სააკაშვილის ბანერია გაკრული. შემთხვევის დროს ოფისში არავინ იყო. ნაციონალური მოძრაობის წევრების თქმით, ფანჯარას სავარაუდოდ მძიმე საგანი რამდენჯერმე ესროლეს. ისინი მიიჩნევენ, რომ ამგარი ქმედება ხელისუფლების მიერ წახალისებული პირების ნამოქმედარია და მომხდარზე პასუხისმგებლობას ქართულ ოცნებას აკისრებენ. შუშები არის ჩამსხრეული, ორმაგი შუშები არის, საკმაოდ გამძლე შუშებია, თან ბანერი აკრია გარედან, 7-8 დიდი საგანია ნასროლი. მოვიდა პოლიცია, კრიმინალური პოლიცია. ჩვენ ახლა აღმაშენებლის ქუჩაზე ვიმყოფებით, ყველგან კამერებია, ყველა ოფისებს, ცენტრალური გზაზეც კამერებია. დაიწყო კრიმინალური პოლიციამ კამერების ამოღება, გვეუბნებიან, რომ საქმის აღძრას აპირებენ, თუმცა სიმართლე გითხრათ, დიდი იმედი არ მაქვს, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ იმ ადამიანებმა, ვინც ეს გააკეთა, თვითონ ხელისუფლების მიერ არიან წახალისებულები. ჩემზე ან ჩემი კოლეგების მიმართ თავდასხმაზე, თავდასხმით არ შემოიფარგლება ის, რომ ჩვენ შეიძლება რაღაცნაირად შევშინდეთ ან დავიმალოთ სახლებში. პირიქით, ბრძოლა გრძელდება, ვერანაირი ძალადობრივი ქმედება ჩვენს მიმართ ვერ დაგვაშინებს და ეს არის ზუსტად ახე მართველი გუნდისა და მართველი გუნდი ყოველთვის ახალისებს ძალადობრივ ჯგუფებს.
დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესი გაიმართება. Процеси ეგრეთ წოდებული 7 ნოემბრის საქმეს შეეხება. Ბრალდების მხარე აგრძელებს მისი მტკიცებულებების გამოკვლევას. Როგორც სააკაშვილის ადვოკატები ამბობენ, მესამე პრეზიდენტს ბრალი წარდგენილი აქვს დამაჯერებელი მტკიცებულებების არარსებობის საფუძველზე. Სააკაშვილის ინტერესების დამცველების თქმით, ეს საქმე, ისევე როგორც ეგრეთ წოდებული პიჯაკების საქმე, პოლიტიკური დევნის მკაფიო მაგალითია. Შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მიმართ დისკრიმინაციული მოპყრობის ფაქტზე ნოტარიუს მორალური ზიანის ანაზღაურება დაეკისრა. Გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლომ მიიღო. ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის სამართალწარმოების შედეგად დადგინდა, რომ ნოტარიუსმა სანოტარო მომსახურებაზე უარი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ვიზუალური შეფასების შედეგად უთხრა, ისე რომ მათ არც გასაუბრებია და მათი ნების ნამდვილობა არ შეუმოწმებია. Ადვოკატის თქმით, საქმე პრეცედენტულია, რადგან ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირებისთვის სანოტარო მომსახურების მიღების პროცესში არსებობს სისტემური ხარვეზები, რაც მათ უთანასწორო მდგომარეობაში აყენებს. სასამართლომ დისკრიმინაციული ფაქტის საფუძველზე დააკისრა ნოტარიუს ორივე მოსარჩელის მიმართ, ორივე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე გოგოს მიმართ მორალური ზიანის ანაზღაურება. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ისედაც არაერთი ბარიერი აქვთ მართსაჯულებაზე, სასამართლოზე მისაწვდომობის კუთხით და ესეც რეალურად ამ შეზღუდვის, ამ პრობლემის, ამ სისტემური, ასე ვთქვათ, გამოწვევების ერთ-ერთი ძალიან სერიოზული მაგალითია და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს საქმე უნდა გახდეს, აუცილებლად უნდა გახდეს სანოტარო მომსახურების სფეროში, ნოტარიუსთა პალატისთვის, ყველა ნოტარიუსისთვის საქართველოში ერთ-ერთი პრეცედენტი და მაგალითი იმისა, რომ დაიწყოს ეს სისტემური ცვლილებები. Ქობულეთში დაჭრეს პოლიციელი, რომელიც ოჯახში ძალადობის შემთხვევაზე იყო გამოძახებული. ინფორმაცია თავდაპირველად ბათუმელებმა გაავრცელა. გამოცემის ცნობით, პოლიცია ადგილზე მაშინ გამოიძახეს, როდესაც ქალთან ყოფილი ქმარი მივიდა. ფორმულა შინაგან საქმეთა სამინისტროში უთხრეს, რომ მომხდარზე ერთი ადამიანია დაკავებული. დაშავებული პოლიციელი კლინიკაში გადაიყვანეს და უკვე გაწერეს. გამოძიება პოლიციელზე თავდასხმის მუხლით დაიწყო. გაყინული მხარდაჭერა მთავრობისთვის ევროპული საკრედიტო დაფინანსების ხაზების გადახედვა. ამ საკითხებზე მსჯელობა ხვალ ბრიუსელში გაიმართება. ოპოზიციონერი პოლიტიკოსების თქმით, ქართული ოცნება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ხელი შეუშალოს საქართველოს ევროინტეგრაციას. პარტნიორების მხრიდან კი დაინტერესება საქართველოში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით და რუსულ კანონზე ხელმომწერი პირების დასანქცირება ნამდვილ მეგობრობაზე მიანიშნებს. Санкციების საბოლოო პაკეტი სავარაუდოდ ხვალ გახდება ცნობილი საგარეო მინისტერიალის დასრულების შემდეგ. ოლიგარქის ხელისუფლება დეზინფორმაციაში უმაღლეს დონეზე ამხილეს. კაფეოდ ითქვა, რომ რუსული კანონი საქართველოს ევროკავშირთან გზას უკეტავს. კიდევ უფრო ხისტი ზომების, მათ შორის უვიზო მიმოსვლის შეჩერების მომხრეა ზოგიერთი სახელმწიფო. ივანიშვილის რეჟიმის რეაქციაც მეტყველებს იმაზე, რომ სერიოზული სანქციები მოდის. ლიდერები, ევროპული კავშირის ლიდერები არ აპირებენ ნამდვილად, რომ ივანიშვილის თამაში ითამაშონ. მილიარდებზე არის საუბარი რეალურად, რაც შეიძლება შეჩერდეს საქართველოს ხელისუფლების მიერ ამჟამად ევროპული საფინანსო ინსტიტუტებიდან თუ ევროპული კომისიიდან გამოყოფილი თანხების ათვისებასთან დაკავშირებით. ისინი ამბობენ, რომ ხელისუფლება, რომელმაც პრაქტიკულად ჩახერგა გზა ევროპული ინტეგრაციისკენ და რომელმაც ძირი გამოუთხარა დემოკრატიას, ამ ფრაზას ხმარობენ ისინი ხშირად, მათ წინააღმდეგ აპირებენ, რომ ამოქმედდეს პერსონალური სანქციები. პერსონალური სანქციები ამ შემთხვევაში არის ერთგვარი თან დასჯის მექანიზმი ქართული ოცნების წარმომადგენელთათვის და ხელისუფლებაში ყოფი პირებისთვის და ამავდროულად არის გადარჩენის მექანიზმი საქართველოსთვის. ეს სანქციები, ისე როგორც შეერთებული შტატების სანქციები, ასევე ევროკავშირის სანქციები იქნება ინდივიდუალური ქართული ოცნების ლიდერებზე, მათი ოჯახის წევრებზე, იქნება ძალდობა შემჩნეულ პირებზე, ძალოვნებზე და ასე შემდეგ, ხო? მათზე იქნება, რომ მათთვის იყოს ერთგვარად პიმნეული ეს სანქციები და რაც შეიძლება ნაკლებად დაზარალდეს ქვეყანა და ეს 3-4 თვე გვაქვს ჩვენ, რომ ეს რეალობა შევცვალოთ. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ევროპა
ცოტა უფრო ნაკლებად მოქნილია, იმიტომ რომ ბევრი ქვეყნის თანხმობაა საჭირო, ამიტომ ეს სანქციები არ იქნება ერთბაშად და ყველაფერი, იქნება ნელ-ნელა, მაგრამ ამას ექნება განგზობით ხასიათი და ეს გაგრძელდება მანამ, სანამ ან ქართული ოცნება არ შეიცვლის კურს და ისინი არ შეიცვლიან ამ კურს, ან მეორე ვარიანტი საქართველოს მოქალაქეებმა ეს ხელისუფლება უნდა გაუშვან 26 ოქტომბერს ხელისუფლებიდან და უკვე ახალი ხელისუფლების პირობებში ქვეყანა დაუბრუნდება ევროპის და ატლანტიკურ ევროპას და ატლანტიკურ კურს. ქვეყნის დემოკრატიულ უკუსლას მოხვება სანქციები თანამდებობის პირებისთვის და ეს გასაკვირი არ არის, მიიჩნევენ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები. მათი თქმით, შეზღუდვები ადეკვატური პასუხია, როცა მართველი პარტია ყოველდღიურად სიძულვილის ენით ელაპარაკება დასავლეთს, იღებს რუსულ კანონს და საპროტესტო აქციებზე სასტიკად არბევს მშვიდობიან მოქალაქეებს. ანალიტიკოსების შეფასებით, მოსალოდნელი სანქციების პაკეტი ევროკავშირისგან კიდევ ერთი მკაფიო მაგალითია, რომ ქართული ოცნება რუსულ დაკვეთას ასრულებს. მაღალჩინოსნების მიმართ სრულიად ლოგიკური ნაბიჯია, იმიტომ რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები დასავლეთს, ევროკავშირს და ამერიკის შეერთებულ შტატებს უკვე ღიად მიიჩნევენ მტრად და ამიტომაც მათთვის შესვლის უფლება იმ ქვეყნებში, რომელიც მათი გადმოსახედიდან მტერია, უნდა იყოს აკრძალული. რა უნდათ ტრულად განწყობილ ქვეყნებში, ხო? სრულიად ლოგიკურია. ღიად საუბრებს დასავლეთი იმაზე, რომ აღარ შეხვდებიან და მინიმუმამდე დავა შეხვედრები საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებთან. ისინი არიან დასავლეთის მხრიდან დასანქცირებული ხელისუფლების წარმომადგენლები, ანუ არ ვიცი, არა ორდინალურ ვითარებაში ვართ, წარმოუდგენელ ვითარებაში ვართ და ეს არის რეალობა, მაგრამ ეს იყო მოსალოდნელი და ველოდები, რომ კიდევ უფრო ალბათ კიდევ უფრო გაძლიერდება, თქვა ეს იქნება სანქციებით, სხვა ტიპის ზეწოლის ფორმები საქართველოს ხელისუფლებაზე, რაც უფრო დრო გავა და რაც უფრო კიდევ მეტად ეცდება ხელისუფლება, რომ იქცეს ავტორიტარულ მართველად. დათქმის შესრულება ხდება ქართული ოცნების მხრიდან არამედ პირიქით, სრულიად საპირისპირო მიმართულებით გადაიდგა ნაბიჯები, მიიღო ხელისუფლება პარლამენტმა, რუსული კანონი ახლა ხდება მისი განხორციელების დაწყება და უკვე ძალაში შევა მოკლე ხანში ეს კანონი ამოქმედდება. ამას ჯაჭვური რეაქციით მოხვება სანქციებიც, მთელი რიგი უკანსვლა. ვიდრე ოპოზიციური პარტიები გადაწყვეტენ, ვინ ვისთან აპირებს საერთო ცენტრის შექმნას, მათმა ნაწილმა ერთიანობის დეკლარაციას მოაწერა ხელი. ბრიუსელში გაფორმებული დოკუმენტით 6 ოპოზიციური პარტია შეთანხმდა, რომ დაიცავენ 11 მთავარ პირობას არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგაც. კოალიციურ რეჟიმში თანამშრომლობა ერთ-ერთი მთავარი პირობაა, თუმცა ხელმომწერი პარტიები თანხმდებიან, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეუქმნიან კოალიციას ქართულ ოცნებას. პარტიები თანხმდებიან საქართველოს პრეზიდენტის მიერ ცოტა ხნის წინ გაფორმებული ქარტიის პირობების დაცვაზეც. თუმცა უკვე ცნობილია, რომ ქარტიის ყველა ხელმომწერი პარტია ბრიუსელში გაფორმებულ დეკლარაციას არ უერთდება. მაგალითად, ევროპული საქართველო, რომელიც ამ დოკუმენტს ერთიანი სიის წინაპირობად მიიჩნევს. ხელმომწერებს შორის არ იქნება არც ლეიბორისტული პარტია და არც ყოფილი პრემიერის გიორგი გახარიას გუნდი. რაც შეეხება პარტია ლელოს, მისთვის ერთიანი სია წითელ ხაზად რჩება. ამიტომ მასაც სხვა ხელმომწერების მსგავსად დაახლოებით ორი კვირა აქვს გადაწყვიტოს საპარლამენტო არჩევნებში იქნება მარტო თუ რომელიმე პარტიას ამ პარტიებს დაუპარტნიორდება. ბოლო ინფორმაციით ის კონსულტაციების პროცესშია პარტია ახალთან. დათქმული ვადის ამოწურვამდე სავარაუდო კომბინაციებზე ხელმომწერები არ ლაპარაკობენ. მაშინ, როდესაც თავის მნიშვნელობით ეს არჩევნები არის უპრეცედენტო ჩვენ ქვეყნის ისტორიაში და მაშინ, როდესაც ეს არჩევნები არის რეფერენდუმი, თუ სად და როგორ ვაპირებთ ცხოვრებას, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი ერთიანობა პროდასალურ ეროვნულ ფრონტზე და კიდევ ერთი ძალიან ნათელი გამოხატულება იყო ამ დოკუმენტის სახით და რა თქმა უნდა, მომავალშიც უფრო გამოიკვეთება კონფიგურაცია და ნაციონალურობა ყოველთვის იყო ინიციატორი ერთიანობის და ყოველთვის გამოდიოდა პირველი იმისთვის, რომ ეს დიდი ერთიანობა, რომელიც მათ შორის საპროტესტო ტალღის დაკვეთა იყო, ასახულიყო პოლიტიკურ ველზე. 8 ივლისამდე გაწეულ დედლაინში უნდა მოხდეს სწორი კონფიგურაციების განსაზღვრა, რომლითაც უკვე წავშთგებით საზოგადოების წინაშე და რომლითაც უკვე ვიასპარეზებთ არჩევნებზე და მეორე მნიშვნელოვანი რაც არის ის, რომ აქ არის კონკრეტული პირობა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ხელისუფლების სრულების შემდეგ, არჩევნების შემდეგ პერიოდში პარლამენტში არც ერთი ხმა არ მივცეთ ივანიშვილის ყოლობაში იმისთვის, რომ მათ რაიმენაირად მოახერხონ ამ თავრობის ფორმირება, ან გარკვეული წილის ქონა და ასე შემდეგ, ხო? ანუ არანაირი თანამშრომლობა ივანიშვილთან. ეს დეკლარაცია არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ოპოზიცია კოორდინაციაშია, თუმცა ეს არ ნიშნავს ერთიანობას. ერთიანობა ჯერ კიდევ მისაღწევია, გასაზომია, დასათვლელია და
სალაპარაკო ოპოზიციური პარტიების მიერ, რასაც გონია, რომ მოახერხეთ, რის რესურს არსებობს, რადგან პოლიტიკურ პარტიებში არის რწმენა, რომ არც ერთი პროდასალური ხმა არ უნდა დაიკარგოს და ჩვენი ამ სულისხმები ბიზნესმენებს არ უნდა მიუტანოთ. ხატვარ თამარ ლომიძის მეათე პერსონალური გამოფენა გაიხსნა აბრეშუმის გალერეაში. წარმოდგენილია მხატვრის ბოლო წლებში შესრულებული ფერწერული ნამუშევრები. თამარ ლომიძეს პერიოდულად ნორვეგიაში ცხოვრება უწევს, ამიტომ მისი ნამუშევრების დიდი ნაწილი ნორვეგიის კერძო კოლექციებშია დაცული. გამოფენა 30 ივნისის ჩათვლით გაგრძელდება. დღევანდელმა გამოფენამ გამანცვიფრა, იმიტომ რომ кайხანი არ ყოფილვარ მასთან, თვითონაც სხვა სივრცეში მუშაობდა რაიონში და ვაჩვენა ახალი ნამუშევრები, რომლებმაც ისე აღმაღლა სასიამოვნოდ, იმიტომ რომ არ ველოდებოდი, რომ ამ ხელა ნაბიჯს გადადგამდა კიდევ წინ. რა არ არის მთლად ახალგაზრდა მხატვარი, ხომ? თითქოს უკვე განელებული უნდა კონდეს ხედვა და ერთი და იგივეს უნდა აკეთებდეს ხშირ შემთხვევაში, ასეა. სულ ახალ-ახალ რაღაცას ეძებს. წარმოდგენილი მაქვს სხვადასხვა ნამუშევარი, აი სხვადასხვა ტექნიკაში, ჟანრით, მოტივით, ყველაფერ განსხვავდება ერთმანეთისგან. და საერთოდ მრავალფეროვნება მიყვარს და მინდოდა რომ ნახველისთვის, დამთვალიერებლისთვის სწორედ ეს მრავალფეროვნება წარმოადგინა. ეს გამოფენა არის გარკვეულწილად საიუბილეოც, იმიტომ რომ 55 წელს გავხდი და მინდოდა რომ ამ გამოფენასთან დაკავშირებით გამეკეთებინა ეს გამოფენა. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები 10 საათზე, ისევ დაუბრუნდებით დროებით გამშვენებით. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის